მეორე წელია გერმანიაში დავდივარ სამთვიანი საზაფხულო კურსით სამუშაოდ და თავისუფლად შემიძლია ვთქვა, რომ უვიზოს დახმარებით გამოვიარე ჩემი ცხოვრების ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ეტაპები. მომეცა შანსი გადამედგა ჩემთვის მნიშვნელოვანი დამოუკიდებელი ნაბიჯები და ასევე მომეარა ევროპის ნებისმიერი ქვეყანა რაღაც ზედმეტი დაბრკოლებების გარეშე. საქართველოში ძირითად დროს სწავლას ვუთმობ, ასევე მაქვს ორი პროფესია და ასევე ვარ ჩართული სხვადასხვა მოხალისეობრივ სამუშაოებში, რასაც ძალიან ბევრი დრო და ენერგია მიაქვს. და იმის გარდა, რომ ამ სამ თვეში მოვახერხე იმდენი ფული დამეგროვებინა, რომ სწორი გადანაწილებით შემიძლია შემდეგ მთელი წელი საერთოდ აღარ ვინერვიულო სამსახურზე, უვიზომ ბევრ განსხვავებულ კულტურას, ტრადიციას და ცხოვრების წესს გამაცნო. რაც მარტო ჩემს ცოდნაზე კი არ მოქმედებს, სულიერ გამოცდილებასაც მიღმავებს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის. ბევრი ჩემნაირი სტუდენტი ძალიან დაზარალდება მისი გაუქმებით და მისი გაუქმება ნიშნავს თავისუფლების შეზღუდვას და საზღვრების რაღაც ხელოვნურად შემოსაზღვრას.